არაჩვეულებრივი დილა გათენდა ქალაქ ლუანგპრაბანგში და ჩვენც გამოვედით, რომ ამ ქალაქს გავეცნოთ. ლუანგპრაბანგი არის ჩვენი ბოლო დანიშნულების ადგილი, სწორედ აქ ვამთავრებთ ჩვენს აზიურ მოგზაურობას და უკვე დავბრუნდებით სამშობლოში. ამიტომ ძალიან მინდა რომ ეს ბოლო დღეები, რასაც აქ გავატარებ, კიდევ ბევრი საინტერესო რამ მოვინახულო და კარგად დავაგვირგვინოთ. ლუანგპრაბანგი არის ერთ-ერთი უნიშნულოვანესი ქალაქი ლაოსისთვის. არაერთი მნიშვნელოვანი ძეგლი აქ წარმოდგენილი, განსაკუთრებით ალბათ ტაძრები უნდა აღვნიშნოთ. ასევე ფრანგული კოლონიური გავლენა ძალიან იგრძნობა, ვინაიდან არის სხვა არქიტექტურული ნიმუშები აქ წარმოდგენილი, ამიტომ ვეცდები ეს ადგილები მოვინახულო. ამასთან არის ბუნების ძეგლებიც, მოკლედ ძალიან ბევრი ღირსშესანიშნაობაა ამ ქალაქში, ამიტომ ვფიქრობ, რომ საინტერესო მოგზაურობა გამოგვივა და ასე დავასრულებთ ჩვენს მოგზაურობას. ლუანგპრაბანგი სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ერთ-ერთი ყველაზე მომხიბვლელი ქალაქია. ადგილი, სადაც უძველესი ტაძრები, ფრანგული არქიტექტურა, ტროპიკული მთები და მდინარისპირა ყოველდღიურობა ერთიან მშვიდ ატმოსფეროს ქმნის. ლუანგპრაბანგი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია, რომელსაც ხშირად ლაოსის სულიერ გულს უწოდებენ. ის თავისი ნელი რიტმით, ღრმა კულტურითა და ბუნებრივი სილამაზითაა ცნობილი. მეკონგისა და ნამხანის შესართავთან აშენებული ლუანგპრაბანგი ოდესღაც ლაოსის სამეფოს დედაქალაქი იყო. დღესაც ის ქვეყნის კულტურულ ცენტრად რჩება. სავსე ოქროსფერი ტაძრებით, უძველესი სულიერი ტრადიციებით, შვიდი ქუჩებითა და ფერადი ბაზრებით. ლუანგპრაბანგში დაახლოებით 60,000 ადამიანი ცხოვრობს, თუმცა ტურისტული სეზონის დროს ქალაქი ბერად უფრო სიცოცხლით სავსე ხდება. ეს ადგილი ლაოსის კულტურულ და რელიგიურ ცენტრად მიიჩნევა, სადაც ბუდიზმი ყოველდღიური ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ლუანგპრაბანგი გამოირჩევა იმით, რომ აქ ძალიან ბევრი ტაძარია. ჩემი მოგზაურობის დროს, რა თქმა უნდა, ყველას ვერ მოვინახულებ, მაგრამ ამოვარჩიე რამდენიმე, რომლის მონახულებაც მინდა და ასევე თქვენთან გაზიარებაც. პირველ რიგში შევარჩიე ის ტაძარი, რომელიც სასტუმროსთან ძალიან ახლოს მდებარეობს, სულ რაღაც 100 მეტრი გამოვიარე აქ მოსულიყავი და ეს არის ვატ ვისუნარატი. ის აშენებულია 1513 წელს მეფე ვისუნარატის მიერ და სწორედ მის სახელს ატარებს ეს ტაძარი. ერთი შეხედვით ეტყობა, რომ მოკრძალებულია ეს ტაძარი, არ არის დიდრული გაფორმებებით შესრულებული და ის წარმოადგენს ლაოსური არქიტექტურის უძველეს ნიმუშს, რომელიც ასევე სულიერი ცენტრია ამ ქალაქის. იმდენში რაც მოვიძიეთ ტაძრები, ძირითადად ყველა ძალიან მორთული და მოკაზმულია, მაგრამ ეს ტაძარი განსხვავდება მათგან თავისი მოგრძალებული დიზაინით. ტაძრის ეზოში რამდენიმე შენობაა, ვხედავთ ბერებსაც, რა თქმა უნდა, ადამიანებს ვინც მოდიან აქ როგორც დასათვალიერებლად, ისე სალოცავად და ამ ტერიტორიაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თუ არა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემგან არსებული სტუპა, რომელსაც ეძახიან საზამთრო სტუპას. თავდაპირველად რომ წავიკითხე, მეთქი რამე შეცდომა ხომ არ არის, მაგრამ როდესაც გავიცანე მის ისტორიას, მართლაც ასე ქვია მისი ფორმიდან გამომდინარე. თუმცა ეს 1530 წელს არის აშენებული და მასში იგრძნობა შრი-ლანკული გავლენა. სხვადასხვა შემოსევების დროს ეს ტაძარი არაერთხელ დაზიანდა, აღსანიშნავია მე-19 საუკუნე, როდესაც სიამის, იცით თქვენ რომ იგივე ტაილანდზია საუბარი ამ შემოსევების დროს განსაკუთრებით დაზიანდა, მაგრამ მოგვიანებით ის აღადგინეს და ეს ერთ-ერთი აღდგენილი ტაძარია ლაოსში. ვატ ვისუნარატი ლაოსური ბუდისტური არქიტექტურის უძველეს სტილს წარმოადგენს და ქალაქის სულიერი მემკვიდრეობის სიმბოლოა. აქ დაცულია უძველესი ბუდისტური ქანდაკებები და რელიკვიები, რომლებმაც მრავალ კონფლიქტსა და რესტავრაციას გაუძლო. ტროპიკულ სიმწვანეში ჩაფლული და ტრადიციული შენობებით გარშემორტყმული ტაძრის ეზო საოცრად მკვდროა. ეს იდეალური ადგილია განსატვირთავად თუ მედიტაციისთვის, სადაც თითოეულ ვიზიტორს შინაგანი სიმშვიდის პოვნა შეუძლია. ლუანგპრაბანგში გადაადგილება საკმაოდ მარტივია. აქ ძირითადად ველოსიპედებს, სკუტერებსა და ტუკ-ტუკებს იყენებენ. ქალაქი მცირე ზომისაა, ამიტომ ფეხით სერნობა სასიამოვნოა.
თუმცა ბევრი რამ თქვენი სასტუმროს მდებარეობაზეა დამოკიდებული. გირჩევთ საცხოვრებელი ცენტრალურ ქუჩებთან ახლოს დაჯავშნოთ, რომ მთავარ ლოკაციებამდე ფეხით მისვლა შეძლოთ. ორადგილიანი ნომრის ფასი საუზმით საშუალოდ 70-დან 200 ლარამდე მერყეობს. რა თქმა უნდა, ნახავთ როგორც უფრო ბიუჯეტურ, ისე ძვირადღირებულ ვარიანტებსაც. მოვიდი ერთ საინტერესო ტაძარში, რომლის დასახელებაა ვატმაი სუვანა პამარანი. იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ გრძელი სახელია და დამახსოვრებაც არც ისე მარტივია, ამ ტაძარს ყველა ეძახის შემოკლებულ ვარიანტს ვატმაის, რომელიც ცენტრალურ ნაწილში მდებარეობს და ერთ-ერთი გამორჩეული ტაძარია, რომლის შესახებ თანდათან მოგიყვებით. ამ ტაძართან ჩავლისთანავე მიგიპრობთ მისი შთამბეჭდავი მორთულობა, განსაკუთრებით დაუბრუნოთ ფერების მონაცვლეობა გულისხმობ წითელ და ყვითელ ფერებს, რომელიც განსაკუთრებულად მიმზიდველია და შორი მანძილდანაც კი ძალიან ლამაზად ჩანს. ეს ტაძარი მე-18 საუკუნის ბოლოს არის აშენებული და მე-19 საუკუნის დასაწყისში გაფართოვდა. რო შევხედოთ არქიტექტურული თვალსაზრისით, ალბათ ყველაზე მეტად თვალშისაცემია მისი სახურავი, რომელიც 5 სართულისგან შედგება და როგორც გითხარით, ეს წითელი ფერი განსაკუთრებულ ელფერს მას. გარდა ამისა, უნდა აღვნიშნოთ შესასვლელი ფასადი, რომლის მთლიანად მორთულია ოქროსფრად და იქ ასახულია როგორც ბუდას ცხოვრება, ასევე ლაოსის მითოლოგია და ფოლკლორი. ამ ტაძარში ძირითადად მკვიდრობს მაღალი რანგის ბერები და შესაბამისად ის ლუანგ პრაბანგის სულიერ ცენტრს წარმოადგენს და არც არის გასაკვირი, რომ სწორედ ქალაქის ცენტრში მდებარეობს, რომელსაც არაერთი როგორც მომლოცველი, ასევე ტურისტი სტუმრობს ჩვენც არ ვართ გამონაკლისები, რასაკვირველია. შესასვლელი ბილეთი 20,000 ლაოსური კიპიღის, ამიტომ ახლა დავიძრები მის მიმართულებით, შევიძენ ბილეთს და შეგინათ შევხედოთ, როგორ გამოიყურება ეს შთამბეჭდავი ტაძარი. ტაძრის ინტერიერი მდიდრული სვეტებითა და რბილი განათებითაა შემკული, რაც ფიქრისა და განმარტოებისთვის იდეალურ გარემოს ქმნის. მიუხედავად იმისა, რომ ტაძარი ხალხმრავალ ცენტრალურ ქუჩაზე მდებარეობს, ის მაინც ინარჩუნებს სიმშვიდესა და სულიერ ატმოსფეროს. მრავალი წლის განმავლობაში ვატმაი ლაოსის ყველაზე წმინდა რელიქვიის, პრაბანგის ბუდას ქანდაკების საზეიმო სამკუთხედს წარმოადგენდა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ახალი წლის რიტუალები, რაც ხაზს უსვამდა ტაძრის ეროვნულ სტატუსს. საინტერესო, რომ ქალაქის სახელიც ლუანგ პრაბანგი სწორედ ამ წმინდა ქანდაკების სახელიდან მომდინარეობს. ოქროსფერი ორნამენტები წითელ ფონზე ვიზუალურად მდიდარ და ელეგანტურ იერსახეს ქმნის, რაც ვატმაის ქალაქში ერთ-ერთ ყველაზე ფოტოგენურ ტაძრად აქცევს. ვატმაი აუცილებლად მოსანახულებელი ადგილია ლუანგ პრაბანგში მოგზაურობისას, რადგან ქალაქის ბუდისტურ ტრადიციებთან აუთენტურ კავშირს გთავაზობთ. ძალიან კარგი ასეთ ლამაზ ქალაქში გადაადგილება, მაგრამ ისი არ გამოვიდოდა, რომ მხოლოდ ქალაქში ყოფილიყავით და გარშემო რაიმე საინტერესო ადგილი არ გვენახა. ლუანგ პრაბანგის ქუჩებში გადაადგილებისას ფეხის ყოველ ნაბიჯზე მძღოლი იქნება ტურისტული კომპანია თუ სხვა კერძო პირი, ყველა გთავაზობს სხვადასხვა ტორს, მაგრამ მე გადავწყვიტე შემერჩია ჩანჩქერი, რომელიც ასევე ყველაზე პოპულარულია, მაგრამ მას აქვს თავისი მიზეზი, ვინაიდან ის ფოტო ვიდეოში ყოველ შემთხვევაში ძალიან ლამაზად გამოიყურება. ამიტომ სასტუმროს შეთავაზება გამოვიყენე, დავჯავშნე დღევანდელი მოგზაურობა, ძღოლი გველოდება უკვე, ამიტომ ახლა გავეშურები მისკენ და გავემართებით ჩანჩქერის მიმართულებით. წავედით. ჩანჩქერი კუანგსი, რომელიც ლუანგ პრაბანგიდან სამხრეთით დაახლოებით 30 კილომეტრში მდებარეობს, ლაოსის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი ბუნებრივი ღირსშესანიშნაობაა. აქ მოსახვედრად ტრანსპორტის დაქირავება დაახლოებით 130 ლარი დაგიჯდებათ. ამ თანხაში ორივე გზა შედის.
ჩანჩქერზე შესასვლელ ბილეთს კი უშუალოდ ადგილზე შეიძინეთ. დაახლოებით 1 საათიანი მგზავრობის შემდეგ მოვედით დანიშნულების ადგილას. ასევე სალაროსთან მივედი უკვე შევიძინე ბილეთი და გადავიხადე ერთ ბილეთში 60,000 კიფი, რაც დაახლოებით 7.5 ლარი გამოდის. ეს გამოიყურება, სანამ ამინდი გაფუჭებულა, ჯობს რომ დავიდე შესასვლელისკენ, შევიდე და ერთად ნახოთ ეს ჩანჩქერი. ბილეთის კონტროლის გავლის შემდეგ ჩავსხედით ელექტრომანქანებში, რომელმაც სპეციალურ ადგილზე ამოგიყვანა ზევით. პატარა დასახლებაში მოვედით, საიდანაც უკვე შესასვლელია ჩანჩქერის. იქიდან ორი დასასვლელი იყო, ერთი ბილიკი, საიდანაც ქვედა ნაწილს გადიხარ და ქვევიდან შეხედავ ჩანჩქერს და მეორე ბილიკია, რომელსაც ჩვენ დავადექით, მთავარი გადასახიდან ავდივართ. ამიტომ როგორც ვიცი, 10-15 წუთი დაგჭირდება იქამდე მისასვლელად. სიარული სასიამოვნო, ამიტომ გავაგზავნეთ გზას და იმედია, ხედი ძალიან ლამაზი იქნება. ვიზიტორები ხშირად იმ მეორე ბილიკს იყენებენ, რომელიც მდინარის პირას მიუყვება. თუმცა გადავწყვიტე ის უკან დასაბრუნებელ გზაზე დავიტოვო. ხელის ხმა აქედანვე ისე ძლიერად ისმის, დარწმუნებული ვარ, ახლოდან კიდევ უფრო ლამაზი და შთამბეჭდავი სანახაობა დამკვიდრდება. სულაც არ დამჭირდა 15 წუთი აქ მოსასვლელად, დაახლოებით 5 წუთიანი სიარულის შემდეგ მოვედი უკვე მთავარი დანიშნულების ადგილთან, რომელიც არის კუანგსის ჩანჩქერი. ეს კასკადური ჩანჩქერი მთისწვერიდან ეშვება და 60 მეტრს გამოივლის, რომ ჩვენამდე მოაღწიოს და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სიმწვანეშია ჩაფლული, ძალიან შთამბეჭდავი, ულამაზესია და საერთოდ არ არის გასაკვირი, რომ ამ რეგიონში ჩრდილოეთ ნაწილში ყველაზე პოპულარული ადგილია. გარდა უშუალოდ ჩანჩქერისა, გარშემო არის ძალიან კარგად მოწყობილი სივრცეები, სადაც შეგიძლიათ ჩამოწყდეთ, იპიკნიკოთ, ან უბრალოდ დაისვენოთ და განეთვითოთ ამ ულამაზეს და მშვიდ ბუნებაში. დაახლოებით 1 საათი მაქვს გამოყოფილი აქ განსატვირთეთ, ამიტომ ამ დროს მაქსიმალურად გამოვიყენებ და დავისვენებ. ჩანჩქერი რამდენიმე იარუსად ეშვება კირქვის წარმონაქმნებზე და ფირუზისფერ აუზებს ქმნის, რომლებიც თავისი სილამაზით გააოგნებს და ამავდროულად ტროპიკული სიცხისგან საუკეთესო თავშესაფარია. წყლის ეს მკვეთრი ფერი მასში არსებული მინერალების დამსახურებაა, რაც მთელ ტერიტორიას ზღაპრულ, ტროპიკულ იერს წევს. უკან დაბრუნებისას მდინარეს გავყევი, რომელიც შვიდ ნაკადად მიხვება გლუვ კლდეებს. ეს გარემო ჩემთვის ძალიან ეგზოტიკურია, თუმცა ამავდროულად სამგრელოსა და იმერეთის კანიონებსაც მაგონებს. შესაძლოა, ეს საქართველოს მონატრების ბრალიცაა. რაც არ უნდა იყოს, აქაურობა მართლაც შთამბეჭდავია. ჩანჩქერის მდებარე ტერიტორიაზე მდებარეობს ტად კუანგსის დათვების გადარჩენის ცენტრი, რომელიც თავშესაფარს აძლევს ბრაკონიერებისგან გადარჩენილ აზიურ შავ დათვებს. როგორც ჩანს, დღეს დათვები ცოტა უგუნებოდ იყვნენ და არ დაგვენახდნენ. .
დავბრუნდით უკვე საწყის წერტილში და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ლამაზი ჩანჩქერი იყო. კარგათაც დავისვენე და სანამ დავტოვებთ აქაურობას, ვფიქრობ, ერთი პატარა თავგადასავალი მოვიწყეთ, რომელმაც გაამართლა, იმიტომ რომ ბევრად ლამაზი იყო, ვიდრე ფოტო-ვიდეოში ჩანდა მანამდე. ახლა უკვე მივალთ ჩვენს ძღოლთან და კვლავ 1 საათიანი გზა გველოდება ლუანგ-პრაბანგის მიმართულებით, სადაც კიდევ რამდენიმე ადგილი დამრჩა სანახავი და ერთად ნახოთ ეს ყველაფერი. ლუანგ-პრაბანგში დაბრუნებისა და ხანმოკლე დასვენების შემდეგ კვლავ ქუჩებში გამოვედით. გარეთ სასეირნოდ იდეალური ამინდია, ამიტომ გადავწყვიტე შემდეგი დანიშნულების ადგილამდე ფეხით მივიდე და ქალაქის მყუდრო ატმოსფეროთი კიდევ ერთხელ გავდგე. როდესაც მრავალი ტაძრიდან რამდენიმე ტაძარი ამოვარჩიე, ბოლოსკენ შემოვინახე ის ტაძარი, რომელიც ყველაზე მეტად მაინტერესებდა და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ერთგვარად ლაოსის ისტორიაში. ამ ტაძარს ქვია ვატ სიენტონგი და ის იყო ლაოსის სამეფოს უნიშნელოვანესი ტაძარი. ის 1560 წელს არის აშენებული. ამ ტაძარს იყენებდნენ კორონაციებისთვის და რიტუალებისთვის, რომელიც სამეფო მნიშვნელობის იყო. გარდა იმისა, რომ აქ შეგვიძლია მოვიდეთ, სხვადასხვა ნაგებობა დავათვალიეროთ, ასევე როგორც უკაზე ვნახე, აქედან გასასვლელია დინარესთან, საიდანაც დარწმუნებული ვარ ძალიან ლამაზი ხედები იქნება, მაგრამ პირველ რიგში ჯერ ეს ტაძარიც მოვინახულოთ, სხვადასხვა ნაგებობა, სანამ ჯერ კიდევ კარგი მზის შუქია და შემდეგ გავისეირნებ დინარის პირას, რომ იქნებ ლამაზი მზის ჩასვლას ვიხილოთ. ახლა კი ჯერ ტაძარი დავათვალიეროთ. ვატ სიენტონგი, რომელსაც ხშირად ლუანგ-პრაბანგის სულიერი მემკვიდრეობის გვირგვინს უწოდებენ, ლაოსის ერთ-ერთი ყველაზე ბრწყინვალე ტაძარი და კლასიკური არქიტექტურის ნამდვილი შედევრია. მეფე სითატირატის მიერ აშენებული ეს სამეფო მონასტერი საუკუნეების განმავლობაში ცენტრალურ როლს ასრულებდა ლაოსის სამეფო საზეიმო ცხოვრებაში. ვატ სიენტონგი ცნობილია თავისი ელეგანტური, მრავალიარუსიანი სახურავით, რომელიც თითქმის მიწას ეხება და ლაოსური ესთეტიკის განსახიერებად ქცეულ მოხდენილ სილუეტს ქმნის. ამ დაბალ კასკადურ სტილს ხშირად ჩანჩქერს ადარებენ. ის უნიკალურია ჩრდილოეთ ლაოსისთვის. დიდრულად მორთული ხის ფასადი, ოქროსფერი ორნამენტები და რთული ჩუქურთმები ადგილობრივი ოსტატობის საუკეთესო ტრადიციებსა და დახვეწილ გემოვნებას აერთიანებს. ტაძრის კომპლექსი აერთიანებს სამლოცველოებს, სტუპებს, პავილიონებსა და ბუდას იშვიათი ქანდაკებების კოლექციას. ვატ სიენტონგი გაცილებით მეტია ვიდრე უბრალოდ ტაძარი. ის ლუანგ-პრაბანგის სულიერი და ხატრული გულია, სადაც ყოველი დეტალი ლაოსის მდიდარ წარსულზე ხვდება. ტაძრის დათვალიერების შემდეგ დინარის პირას გავედით. ზის ჩასვლით რომ დავდგმარიყავით. ვინაიდან დღეს იდეალური ამინდია, წინ ზღაპრული ხედები გველის. განსაკუთრებით შთამბეჭდავია მეკონგისა და ნამხანის შესართავი. ადგილი, რომელიც ლუანგ-პრაბანგის ძველ ნაწილს ნახევარკუნძულის ფორმას აძლევს. მზის ჩასვლისას აქ საოცარი პანორამა იშლება, რომელსაც ახლა დრონის სიმაღლიდან უგზავთ. და ის რბილი შუქი კიდევ უფრო აძლიერებს ქალაქის ამ არადვილ სილამაზეს.
ეს არ არის ახალი ამბავი, რომ მდინარე მეკონგი და მზის ჩასვლა ასოცირდება ძალიან კარგ ხელებთან, მაგრამ ერთ-ერთი ბოლო მზის ჩასვლა ალბათ რაც აზიაში ვნახე და თეც ასიამოვნო რომ ასეთი ლამაზი გამოდგა. ახლა მთავარ ქუჩაზე გამოვედი, სადაც ძირითადად სულ კაფე რესტორნებია, ადამიანები დადიან და ყიდულობენ სხვა ნივთს, ასევე სუვენირების მაღაზიებია. უმეტესად ტურისტებს ხედავ ამ ქალაქში და ესეც კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ლუანგ პრაბანგი ერთ-ერთი პოპულარული დანიშნულებაა ზოგადად ლაოსში. ფასებზე გეტყვით, რომ შედარებით ძვირია, როგორც სასტროსთან მიმართებაში, მისე კვების მიმართულებით. საშუალოდ რომ ავიღოთ $10-15 გაძვირებული ერთი ღამის საფასური ორ ადამიანზე, იგივე კლასის სასტურებში, რაც აქამდე გამოგვივლია. კვებაც კერძები 5-7 ლარით ძვირია. ახლა ერთ კაფეში ჩამოჯექი, რომ ცივი ყავა დამელია, ცოტა ხანს გავჩერდები და შემდეგ გავაგრძელებ ამ ქუჩაში სეირნობას. ალბათ არ არსებობს აზიაში დიდი და პატარა ქალაქი, სადაც ჩავსულიყავი მე მოგზაუროს და იქ ღამის ბაზარში არ გამიაროს და რა თქმა უნდა არც ლუანგ პრაბანგია გამონაკლისი, რომელიც სხვათა შორის ცნობილია თავისი ღამის ბაზრით. ვინაიდან საკმაოდ დიდ ქუჩაზეა განლაგებული ეს ბაზარი და თავისი მრავალფეროვანი ნივთებით გამოირჩევა. ტრადიციულად რა თქმა უნდა აქ არის გამოტანილი როგორც ხელნაკეთი ნივთები, ნახატები, ეროვნული სამოსი, სუვენირები, სხვადასხვა ნივთი, რაც შეიძლება მოგზაურობის დროს დაგჭირდეს ან მოგვინდეს ყიდვა და ვინაიდან ლუანგ პრაბანგი ჩვენი ბოლო დანიშნულების ადგილია, მეც გავივლი აქ და დავათვალიერებ რაღაც ნივთებს, ვინაიდან რაც მინდა რომ ვიყიდო ან საჩუქრად წავიღო მეგობრებისთვის, კარგი საშუალება გამოხვიდე და შეიძინო. ჯერჯერობით ძალიან ფერადად გამოიყურება ეს ყველაფერი და გავივლი და შევხედავ. ლუანგ პრაბანგის კულტურული მრავალფეროვნება, ხელნაკეთი ნივთებიდან დაწყებული, ტრადიციული სამზარეულოთი დასრულებული, სრულად სისა ვანგონგის ქუჩებზე მდებარე ამ ღამის ბაზარშია თავმოყრილი. უნდა აღვნიშნო, რომ ასეთი ლამაზი გარემო დიდი ხანია არ მინახავს. ის მთელ ქუჩაზეა გადაჭიმული და უამრავ ტურისტს იზიდავს, რაც ქალაქის ამ ნაწილს განსაკუთრებულ სიცოცხლეს წელს. სრულდება ჩვენი დიდი აზიური მოგზაურობა. ბოლო 3 თვის განმავლობაში, ყოველ შაბათს ერთად ვსტუმრობდით კამბოჯისა და ლაოსის ყველაზე გამორჩეულ ადგილებს. კამბოჯის უძველესი ტაძრების მდუმარებიდან ლაოსის ხმაურიან ჩანჩქერებამდე თითოეულ ნაბიჯი იყო აღმოჩენა არა მხოლოდ ახალი ადგილების, არამედ საკუთარი თავისაც. ჩემს მოგზაურის დღიურში ბევრი ამაღელვებელი ისტორია ჩაიწერა. ვიმედოვნებ, ჩემს კადრებში თქვენც იპოვეთ ის სინათლე და სიმშვიდე, რაც მე ამ საოცარ მხარეში აღმოვაჩინე. მომდევნო გადაცემიდან კი მონატრებულ საქართველოში გადმოვინაცვლებ. შემომიერთდით ახალ თავგადასავლებში და ერთად შევავსოთ ახალი ისტორიებით მოგზაურის დღიური.